მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას თემამ და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბავშვებზე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის ნათია კუჭუხიძე, ფსიქოთერაპევტი. ჩვენ ვისაუბრობთ, უბრალოდ მე მაინტერესებს და იქიდან გამომდინარე, რომ გადაცემის ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას, რომ მთლიანად ბავშვებზე, ყველა ასაკში, მათ მოთხოვნილებებზე, მათ პრობლემებზე ვისაუბროთ. ამიტომ შემოვიფარგლებით და მხოლოდ და მხოლოდ მოზარდობის ასაკამდე, პატარა ბავშვებზე. და პირველი კითხვა ალბათ იქნება ცოტა უფრო ზოგადი ხასიათის. თქვათ, რა არის აუცილებელი პატარა ბავშვისათვის დაბადებიდან, რაღაც გარკვეულ ასაკამდე, თუნდაც სანამ სკოლაში წავა, ოჯახში მისი კომფორტისათვის. ოჯახში მისი, მოგესალმებით, გულწრფელობა. ოჯახში მისი კომფორტისათვის პირველ რიგში არის ბაზისური, რაც არის ერთ მისი დაცულობის განცდა. ანუ უნდა ქონდეს ბავშვი დაცულობა. და დაცულობის განცდას ბავშვი აძლევს სტაბილურობის შეგრძნება ოჯახში, ზოგადად სტაბილურობა. ანუ მისი ჰარმონიული განვითარებისთვის პირველი არის ეს. აი ეს სტაბილურობის განცდა ამ შემთხვევაში გულისხმობთ ეკონომიკურ, სოციალურ მდგომარეობას, ყველაფერი ერთად იგულისხმება. რადგანაც ბავშვი არ არის მარტო ბიოლოგიური არსება, ხო? ანუ ბავშვის განხილვა უნდა მოხდეს აი ამ სამ კომპონენტთან ერთად, ანუ ბიოლოგიასთან, ფსიქოლოგიასთან, სოციალურ გარემოსთან. და ეს მიკროსოციუმი რაც არის პირველ რიგში, ანუ ბავშვის აი ამ ასაკში, რომელიც მის აი ამ ბაზისურ საწყის უზრუნველყოფს დაცულობის განცდას, მის სანდოობა შემდეგ უკვე, როდესაც იგი ენდობა სამყაროს და მას იღებს, ხო? და არა ეშინია მისი. აი ეს არის პირველ რიგში. ერთხელ ვესწრებოდი ესეთ სემინარს, რომელიც UNICEF-ის მიერ იყო ორგანიზებული, სადაც მაგალითად იქ გავიგე, სწორედ რომ ჩვენთანაც უკვე პრიორიტეტი გახდა ბავშვების, ისეთი ბავშვების, რომელთაც მშობლები არ აყავთ, ან კი მშობლები ვერ ახერხებენ მათ უზრუნველყოფას, მათთვის ბავშვთა სახლების გარემონტებასა თუ გაკეთებაზე მეტად აქცენტი კეთდება მათ გაშვილებაზე, იმისათვის რომ ოჯახში იცხოვროს ბავშვმა. რა სხვაობა არის, რამდენად მნიშვნელოვანი არის სწორედ ოჯახში ცხოვრება და რატომ გაკეთდა ამაზე ესე მკვეთრად აქცენტი, რომ თითქმის არ ფინანსდება და არ ეხმარებიან პირიქით დაინტერესება და ინტერესი არის იმისა, რომ ბავშვთა სახლები საერთოდ აღარ არსებობდეს და ყველა ბავშვი იყოს ოჯახში. აჰა, ხო, ესე იგი რატომ მოხდა ზოგადად ეს დეინსტიტუციონალიზაცია, რატომ ხდება? იმიტომ რომ როდესაც იყო დიდი ინსტიტუციები, ხო, აქ არ იყო აღწელთა იმდენი რაოდენობა, რომელიც ეყოფოდა ბავშვს შუღალოდ ბავშვის კონტაქტს, ანუ პატარა ბავშვი ჩვილობის ასაკში ძირითადად ჭირდება რასხეულებრივი კონტაქტი, ხო, უნდა ყავდეს მშობლები, დედაც და მამაც, რომ ის ჩახუტებით, აი ესე კინესთეტურად უგრძნობს გარემოს. და როდესაც არავინ არ არის მის გარშემო, ხო, იგი თავს დაუცველად გრძნობს, შესაბამისად იწყებს სტერილ ჭირვეულობას, არავინ არ მოდის დასახმარებლად. და შემდეგ უკვე ძალიან ესეთი ფართოკვლევებითაც დადგინდა და ფსიქოლოგებმა, ძალიან ბევრი ფსიქოლოგის და პრაქტიკული გამოცდილებიდანაც გამოვლინდა ეს ამბები, ხო, ჩამოყვებს ეს ყველას, რომ თვითონ ეს ბავშვები შემდეგ უკვე აღარ განიცდიან დობას სამყაროს მიმართ, არიან აგრესიულები, მის მიმართ ტრულად განწყობილები, იმიტომ რომ იმ დროს, როდესაც ყველაზე მეტად უჭირდათ, ანუ როდესაც თლად დამოკიდებულები იყვნენ უფროსებზე, არავინ არ მოდიოდა საშუალოდ და ესე ტერმინს კი არსებობს ინსტიტუციონალური ჩამორჩენა. როდესაც გონებრივი ჩამორჩენა კი არ არის, ან შეფერხება, არამედ იმის გამო, რომ ადამიანს, ანუ ბავშვს ჩვილს არ აქვს კონტაქტი უფროსთან, რითაც იგი ვითარდება, რითაც იგი შეიმეცნებს, ანუ სამყაროს შეიგრძნობს, აი ამისი უკმარისობა იწვევს მის განვითარების შეფერხებას. და აი ამის გამო გაკეთდა, ესე იგი მოხდა მოდელი, ოჯახური მოდელი, რომელიც არის უნივერსალური მოდელი ყველა ბავშვისთვის, რომელიც უზრუნველყოფს უფრო მეტ ზრუნვას ბავშვებზე. არა მოვლას მარტო, რასაც გულისხმობდა, თქვათ, ინსტიტუციის საჭმის ჭამა და თქვათ, ჩაცმა დახურვა, რაც ხშირ შემთხვევაში, თქვათ, ზოგიერთ ოჯახშიც კი ესეთი პრიორიტეტია, რომ ვაჭმე ვასმევ, აცვია კარგად და მეტი არაფერი არ საჭირო. ამ დროს ურთიერთობა, კონტაქტი, ემოციური გაცვლა არ არის ადამიანებს შორის, ანუ ბავშვსა და მოზრდილს შორის. და შესაბამისად ბავშვი იზრდება როგორი გაუცხოებული, გრძნობების იდენტიფიკაციას ვერ ახდენს, ჩაკეტილი საკუთარ თავში
და წარმოდგენები ექნება რომ თელ სამყარო მის იმტერია ხდება აგრესიული ხომ გავყვეთ ამ თემას და მე აღარ მახსოვს როგორ რა ეწოდება ზუსტად რა სახელი ქვია იმ სინდრომს რაც თქვათ თანამედროვე უკანასკნელ პერიოდში ბევრ ბავშვს ახასიათებს დედის და მამის ყურადღების ნაკლებობა საუბარია იმაზე რომ შესაძლოა დედას და მამას მუშაობს სამსახურიდან მოდიან დაღლილები და შეიძლება მათ აღარ აქვთ იმის საშუალ იმის ასე ვთქვათ უნარი შესაძლებლობა და უნარი რომ სრული დატვირთვით იკონტაქტონ ბავშვთან და ასე დროს ურჩევნიათ მოდუნდნენ მთლიანად ან ტელევიზორს შეხედონ ახლა უფრო ვთქვათ კომპიუტერში გაატარონ მთელი საღამო და ამავე დროს ბავშვს არაფერი არ აკლია, თვილად აცვია, კარგად აცვია, საჭმელსაც ჭამს და პრინციპში გარედან რომ შევხედოთ არაფერი არ აკლია, მაგრამ არის თავარი რაც ოჯახშიც კი ბავშვს აკლია. ეს უყურადღებობა ამ შემთხვევაში ოჯახში საკუთარ დედმამის პირობებში მიღებული რას იწვევს და რა საფრთხეებთან არის დაკავშირებული და რა არის ეს მინიმუმი რაც აუცილებლად მაინც უნდა გააკეთოს მშობელმა. ესე იგი აღზრდის რამოდენიმე სტილი არსებობს, ხო? ბავშვის აღზრდის როგორც ასეთი და ერთ-ერთი აი ჩვენ ახლა რასაც ვამბობთ, ანუ უყურადღებობა არ უნდა იყოს, შეიძლება თქვათ რა მუდმივი, ანუ შეიძლება თქვათ მშობელი, ერთი მშობელი დაღლილი ან მეორეც დაღლილია თქვათ და რაღაც მომენტში ვერ მიაქციოს ბავშვი იმდენი უყურადღება, რამდენიც მას ჭირდება, იმიტომ რომ პატარა ბავშვი მით უმეტეს მუდმივად ჭირდებათ მშობლების უყურადღება, ხო? რაც უფრო პატარა ბავშვი, მით უფრო მეტად დინეჯორებს ასაგამდე, მერე უკვე აკეთ. მერე პირიქით. პირიქით ხდება, რა. ანუ უკვე საკუთარი იდენტობა აქვს. და ესე იგი თუ ეს ხდება მუდმივად, ანუ მუდმივად არ ცალია მშობელს, მაშინ ხდება აი თითქოს უგულებელ ყოფა ბავშვის. თითქოს გაუცხოება ბავშვთან და შესაბამისად ეს ქმნის მოდელს ბავშვისას. თვითონ ბავშვს ექნება წარმოდგენი იმაზე, რომ აი ყველა საყვარელი ადამიანი არ მაქცევს მეყურადღებას, მაშინ იწყებს რაღაც თქვათ ქცევას იცვლის, ანუ ხასიათს გააჩნია ტემპერამენტს ბავშვისა, ზოგი ბავშვი საკუთარ თავში იკეტება, ზოგი პირიქით აგრესიული ხდება და ითხოვს მუდმივ ყურადღებას და თან ისეთ ქცევას აკეთებს, რაც მიუღებელია მშობლებისათვის. და მშობლები იძულებულები არიან რომ მიაქციონ ყურადღების მიქცევის მიზნით. ესეთი დასვითი ქცევა შეიძლება ბავშვს ქონდეს ან ერთ სახეს, ან მეორე სახეს. აი, როდესაც უფრო საკუთარ თავში იკეტება, რისკის შემცველი უფრო მეტად ეს არის, იმიტომ რომ ვერ ხედავენ მშობლები რას აკეთებს. შეიძლება მარტო კომპიუტერში იყოს, ვთქვათ, ბავშვიც ხო პატარა ასაკის ბავშვებსაც აქვთ ესეთ რამე, რომ იმიჯაჭულიო კომპიუტერს. და როდესაც ვეკითხებით, რომ აი რას აკეთებს, გვინიცით რა არ მცალია, ანუ რომ მოვდივარ ხო ამისით, რო არა მაგ ანუსაჭმელი უნდა გავაკეთო, ვთქვათ, უნდა დავისვენო და ასე შემდეგ. მაგრამ ბავშვისთვის ისიც კი საკმარისია, რომ ცოტა ხანი დედამ, ვთქვათ, იმისათვის რომ ჰარმონიულად გამთავრდეს, რომ ცოტა ხანი ყურადღება მიაქციოს, ანუ უთხრას რომ მოდი რა ჩემთან ერთად ახლა, ვთქვათ, ერთად გავაკეთოთ ეს ამავე დღეს რა ხდებოდა შენს გარშემო. აი ესეც კი საკმარისია ხომ. მაგრამ თლათ თუ გაწყვეტილი ეს ემოციური კავშირი, თუ თქვათ მშობლებს თავიანთი პირადი პრობლემები აქვთ ერთმანეთს შორის, თქვათ რაღაც კონფლიქტი აქვთ, შესაბამისად სიტუაცია უფრო რთულდება ხომ. სწორედ მივედით იმ თემაზე, რომელიც შემდეგი კითხვა იყო და რაც ასევე ძალიან მაინტერესებს, ალბათ საბოლოო პასუხი არი არსებებს. მე მაინტერესებს რა შემთხვევაში გასაგებია რომ ყველა ბავშვს ურჩევნია რომ დედა და мама ყავდეს ერთად და უყურებდეს ერთმანეთში მოსიყვარულე დედა და მამას და ამ დედა და მამას რომელსაც ისიც უყვართ. მაგრამ და გასაგებია რომ როდესაც ოჯახში არის ეს მდგომარეობა мама ფიზიკურად უსწორდება დედას და ამის ყველაფრის შემსწრე ბავშვი არის, ასე დროს რასაკვირველია ბავშვისთვისაც ჯობია რომ ამას მოვარიდოთ და ამის თვითხელველი არ გახდეს ეს და ეს არ განიცადოს ყველაფერი მშობლებთან ერთად. მაგრამ არის თქვათ სიტუაცია, როდესაც უბრალოდ სიცივე არსებობს ოჯახში დედასა და მამას შორის. რა ასეთ დროს როდესაც დედას და მამას შეიძლება კონფლიქტები იმდენად არ აქვთ, მაგრამ აღარ უყვართ ერთმანეთს. ღია კონფლიქტი არ არის. ღია კონფლიქტი არ აქვთ და ეს გარედან შეიძლება სულაც არ ჩანს. გძნობს თუ არა ესეთ დეტალებს ბავშვი, ან ბავშვი რას გძნობს? რა შემთხვევა მისთვის როგორ შეიძლება ვთქვათ, რა არის უკეთესი მაინც ეგოისტურად ბავშვს რა ურჩევნია ასეთ დროს?
თუნდაც უსიყვარულობას უყურებდეს, სადაც კონფლიქტი არ არის, თუ უნდ ერთად ხედავდეს და არა აქვს მნიშვნელობა. Ვერ ვიტყვეს ერთ მნიშვნელობას. ხო, რასაკვირველია, ალბათ ერთი პასუხი არ არსებობს. ხო, იმიტომ რომ ძალიან რთული თემაა და ამასთან დაკავშირებით არის აი რამოდენიმე შეიძლება ესე დავაჯგუფოთ, თქვა, რა ხდება ოჯახში კონფლიქტების დროს, ხო? შეიძლება ბავშვი, ან სამი სცენარი შეიძლება გათამაშდეს. შეიძლება ბევრი სცენარი გათამაშდეს, მაგრამ ახლა სამეულში მოვაქცევა, ასე ვთქვა. ერთი არის, როდესაც ბავშვი არის უტყვი მოწმე კონფლიქტების, როდესაც ბავშვი ვერ ხვდება რა შეასაქმე, რატო ჩხუბობენ დედა და мама, ანუ პატარა მცირე ასაკის არის და შესაბამისად მთელი თავისი აი ეს დაცულობის განცდა თავზე ემსხვრევა. ხა წარმოგიდგენიათ, როგორია ჭექა გუხილის დროს არის ხოლმე შეკრთომა და როდესაც სამყაროს ცენტრი მისთვის თავზე ემხობა, ანუ ძალიან ძიმე მდგომარეობაში არა. მაგრამ უფრო მატრამვირებელი არის ისეთი მდგომარეობა. Და რატო ვიტყვი ეს იგი, როდესაც მიდის ფარული კონფლიქტი დედასა და მამას შორის. აქ ირთვება უკვე სხვანაირი ესე იგი სცენარი, ეს არის რომ ბავშვი იყენებენ როგორც მეხამრიც. ანუ მთელი თქვათ უკმაყოფილება მეუღლით თქვათ დედამ შეიძლება გადაიტანოს მის შვილზე, რომელიც მას გავს გარეგნულად ან ქცევის მანერით და დაინახოს მათო ნეგატიური მასი, ანუ თავისი დაუკმაყოფილებლობა ქორწინებით მთელ პროცესებს ახდენს ბავშვზე და მის მხოლოდ ნეგატიურ პატერნებს აღნიშნავს, მის ქცევის ნეგატიურ პატერნებს და იმის მაგრად რომ აღზარდოს ბავშვი, გამოდის რომ მას ებრძვის და შეიძლება აგრესიულადაც კი იყოს მის მიმართ განწყობილი და ძალიან ხშირად უჭირთ ხოლმე პოზიტიური კუთხის დანახვა ასეთ დედებს, თქვა თავენთი შვილების. კიდევ არის ერთი მომენტი, შეიძლება იყოს ძემზრუნველობა. ანუ როდესაც დედებიც და მამებიც, ანუ აი ამ ზრუნვით თავს ახვევენ თავიანთ ზრუნვას თავის შვილებს, ესე იგი ძემზრუნველობა ყველანაირი ქცევა მათთვის მისაღებია. და ეს გამოიხატება, ანუ ამის უკან რა არის, შეიძლება ითქეს ის, რომ შიში მარტო დარჩენის, თქვათ. შობას ეშინი და ამისათვის აი ეს ზრუნვას ბავშვზე რო გონია, რომ მასეც ესე იზრუნებენ და შესაბამისად კი ბავშვს თავის დაურწმუნებლობას უღვივებს და ამ ბავშვმა უკვე არ იცის რა სიტუაციაში როგორ იმოქმედოს. ანუ თავის თავში დარწმუნებული აღარ არის. ანუ ემოციების იდენტიფიკაცია უჭირს, გამოხატვა ხო ისედაც უჭირს ემოციების. და კიდევ არის მესამე სცენარი, როდესაც მშობლები როგორც იარაღს ესე იყენებენ საკუთარ შვილს. ანუ უნდათ რომ კავდეთ კარგი შვილი მაგალითად, მაგრამ რა არის ეს კარგი შვილობა, ხო? საერთოდ სხვა-სხვაგვარი წარმოდგენა აქვთ ამაზე. აი მაგალითად დედა ამბობს, რომ აი ესეთი ქცევის, ესე რაღაცა ქცევი მე აღარ მიყვარხარ. мама ამბობს, რომ თქვა დედიკოს ბიჭი კარგი მამაკაცი ვერ იქნება. ხო, შესაბამისად ესე იგი ორივეს უნდა რომ კარგი შვილი იყოს, მაგრამ აი ამ განცხადებებში ამის უკან დევს რა, რომ თქვა შეიძლება იყოს მეუღლის ცოლის მიერ მეუღლის თქვა აი სიძუნწის ან ემოციის გამოხატულების თქვა მიუღებლობა, რო ეს აკლია მას და შესაბამისად ანუ ბავშვზე უბნევა და მეუღლის მიმართ ან მამაკაცის მიმართ ცოლის მიერ თქვათ რაღაც დაუკმაყოფილებლობა იმით, რომ ის მას ვერ უგებს ან თქვათ ყოველთვის ის არის მართალი და ის რომ დაჯდნენ ეს ორი ადამიანი და თავიანთი თქვათ კონფლიქტები ერთმანეთში მოაგვარონ, ერთმანეთი მიიღონ ისეთები როგორებიც არიან, შესაბამისად რას აკეთებენ, ხო? რას ასწავლიან ბავშვს, ხდება მეორე მოსყიდვები ბავშვის, ანუ ჩხუბში ჩართვა, იძულებენ რომ ერთი მხარე დაიჭიროს ან მეორე მხარე დაიჭიროს. და ბავშვი რას სწავლობს, რომ ნებისმიერი სიტუაციიდან იწყებს თვალთმაქცობას ბავშვი. ანუ ემოციებს კი არ მიყვება, მას ტკივა ორივე მშობელი უყვარს, ერთიც და მეორეც, მაგრამ იმისათვის რომ ასიამონოს ხან ერთს ხან მეორეს, იწყებს თვალთმაქცობას. ხო? და მე სწავლობს რომ ნებისმიერი სიტუაციიდან სარგებელი გამოიტანოს. და წარმოიდგინეთ ახლა რა ხდება შემდეგ. ახლა მე არ ვამბობ, რომ აი ესე ვითარდება და აპრიორი სულ ესე, იმიტომ რომ გარეშე ფაქტორები კიდე მოქმედებენ და შეიძლება გადაფასებაც მოხდეს, რა თქმა უნდა. მაგრამ როგორც წესი, ასეთი ბავშვი ხო მშობლებს გონიათ, რომ მერე დამიფასებს, მერე მიხვდება, რაშიც იყოს საქმე, მისთვის ყველაფერი გავაკეთე. მაგრამ ეს ბავშვი სწავლობს რას? რომ ნებისმიერი სიტუაციიდან ესე წარმოდგენა იქნება, უნდა მიიღოს სარგებელი. და არ აქვს მნიშვნელობა, თქვათ, ის ნორმა არის თუ თქვათ მორალურ ღირებულებებთან
რაღაც კავშირში არ მოდის, ხო? ამაზე აღარ ფიქრობს. ანუ ნორმალიზებული აქ ეს ამბავი, სარგებლის მიღება და ემოციური თანაგანცდა. ხო თა აღარა აქ. და რამდენად განსაზღვრავს ასევე ბავშვის მომავალს კონკრეტულად რას გულისხმობ მოგახსენებთ თუ კი ის გაზრდილი არის თქვათ უსიყვარულობის პირობებში ან კი სიყვარულის პირობებში ეს ხშირ შემთხვევაში აისახება მის მომავალზეც რომ მისთვისაც ის ადამიანი რომელიც გაიზარდა ოჯახში სადაც დედა და მამა თქვათ მთელი ცხოვრება ერთად იყვნენ მაგრამ ერთს თავისი ცხოვრება ჰქონდა მეორეს თავისი ცხოვრება ჰქონდა და მათი თანაცხოვრება იყო მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ერთ ბინასთან დაკავშირებული მისთვის ეს ნორმა ხდება თუ პირიქით გაზრდილობისას ის ცდილობს რაღაც შეცვალოს აკაც არ არის ერთ მნიშვნელოვანი რასაკვირველია იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არ იქნება რა ტენდენცია უფრო საითარ გააჩნია თვითონ ფსიქოტიპს ანუ როგორ დაძლევს მექანიზმები აქ ბავშვ რამდენად თქვათ გონებრივად ანუ ისეთია განვითარებული ინტელექტუალურად აი რაც უფრო ინტელექტუალურად განვითარებული ადამიანი ის უფრო მეტკითხვას სვავს როგორც წესი ხოლმე ხო რომ ეს რატო ხდება მაშინ ეს რატო ხდებოდა ანუ ძიებაშია და შესაბამისად ასეთ ადამიანებს უფრო მეტი შანსი აქვთ იმის რომ რაღაცა შეცვალონ თავიანთ ცხოვრებაში თუმცა მათთვისაც ძალიან რთულია იმიტომ რომ ეს ბავშვობაში ეს არის დასწავლილი ქცევა უკვე ანუ რომ ეს არის ნორმა და შესაბამისად ისინი თავს უფრო უსაფრთხოდ აი ესეთ გარემოში გრძნობენ, რავდენ ისიც პარადოქსულიც არ უნდა იყოს და შეუძლიათ აი ეს თუნდაც კონფლიქტური გარემო, კონფლიქტურს გულისხმობ, აი ეს სიცივე, ხო? მაგრამ რაღაცით მაწყობს მე ესეთ მდგომარეობაში ყოფნა. აი ესეთი გავითამაშო ჩემს შემდგომ ცხოვრებაში, ანუ ჩემს, ვთქვათ, მეორე ნახევართან. აი პარადოქსული, მაგრამ ესე ხდება ხოლმე. იციან რომ აი ამას ვაკეთებ, მაგრამ იმდენად მეშინია რაღაცა შევცვალო, რომ იგივე მდგომარეობაში ვხვდები. ხო, მაგრამ ეს არ არის რომ აი ესე იქნება ყოველთვის, ყველა შემთხვევაში, არა ზოგი რა თქმა უნდა ცვლის ამას და ძალიან ბევრ ფაქტორზეა ესეც დამოკიდებული, მაგრამ რისკი იმისა, რომ ქცევას, კონფლიქტურ ქცევას ბავშვი დაიმახსოვროს და მე უკვე საკუთარ სცენარად აქცევს, არის ძალიან მაღალი, როგორც წესი. იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ გაქვთ კავშირი ბავშვებთანაც. თვითონ ახერხებენ, თქვათ, ამ პრობლემის გაანალიზებას, პატარა გაანალიზებას, ესეთი ხმა მაღალი ნათქვამია, მაგრამ დაფიქსირებას და ამის ვერბალურად გამოხატვას. ან რა ფორმით ახერხებენ ხოლმე უფრო მეტად? აი პატარა ასაკის ბავშვებს ეცვლებათ ქცევა. ჩვილებს გულისხმობ ახლა ხან ჩვილებს უნდა გველაპარაკო მაგრამ ანუ ისინი გრძნობენ ამ თელ შეეულით ხო და იცვლიან ნირს ასე ვთქვათ ისე იგი ან ჭამის პრობლემა ყო მადის პრობლემები აქვთ ან ძილის პრობლემები აქვთ ან ჭირვეულობენ ადრე არ ჭირვეულობდა ეს თქვათ რა ასაკამდე ჩვილები ანუ სადღაცა 1 წლის ასაკამდე ხო ასე მე უკვე ვთქვათ უფრო შემდგომ ასაკში ხო, მე ხდება ესეთი რამე. მე ამბობენ რაღაც სიტყვიერათაც გამოხატავენ ამას. შეიძლება აი ძალიან შორს წასულ შემთხვევებში, როდესაც ბავშვი ძალიან მარტო გრძნობს თავს, ანუ როდესაც კონფლიქტი ძალიან გახანგრძლივებულია და მას ყურადღებას არავინ არ აქცევს, შეიძლება ბავშვის ავადობაც კი გამოიწვიოს ამან. ანუ ძალიან ხშირად მიკითხავს, რომ ხომ არ იყო ხოლმე ავადობები და ვეკითხები ყოველთვის განვითარებას და ამბობენ, კი, აი ხშირად ავადობდა მაშინ რესპირატორული ინფექციებით. იმიტომ რომ მთელი რესურსი ბავშვი მისდის აი ამ სტრესის გადამუშავებაზე. იმიტომ რომ ის მას უყვარს ის ორივე მშობელი, მაგრამ ესეთი ამბავი რომ ამას ხედავს, ვერ ანალიზებს რაშია საქმე, შესაბამისად სტრესულ სიტუაციას თავისი ენერგეტიკით უმკლავდება და აღარ ყოფნის. ამიტომ ხშირად ავადობს, ხო? და ზოგჯერ ეს ავადობა მხსნელათაც კი ევლინება, რადგან ბავშვი ავათარი, მერე კონსოლიდაცია ხდება მშობლების და ეს მათი კონფლიქტი მეორე მხარეს გადადის ხოლმე. და რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, როდესაც ეს ხანგრძლივდება დროში. იმიტომ რომ ამან შეიძლება ისეთი მყარი სიმი იყოს, რომ აი, თქვათ, ბრონქული ასთმა,
ესეთი არადიფერენცირებული ალერგიული გამონაყარი, თქვათ კუჭნაწლავის დისკინეზიები, ესეთ ავადობადაც კი ჩამოყალიბდეს, რომელსაც როგორც წესი ექიმები ვერ საფუძველს ვერ უძებნიან, ხო, ფსიქოსომატური ავადობა ქვია ამას და ხშირად აგზავნიან ან ფსიქოლოგთან, რომ ამას აქვს ფსიქოლოგიური საფუძველი და ძალიან გთხოვთ, გაერკვიეთ ამ ბავშვი. Და ძალიან ხშირად ხოლმე ეს ადამიანები მოდიან მერე და ანუ თუ აქვთ სურვილი რაღაც შეცვალ, რა თქმა უნდა, იცვლება რაღაც რაღაცები და ავადობაც მიდის. ესეთ რამებიც ხდება. ძალიან საინტერესო არის და ბოლო კითხვა ვინაიდან მეც აღარ მოვასწრებთ ეს აი ამ პატარაობაში, ასე თუ არსებობს რაღაცა გარდამტეხი ასაკი, როგორც ერთ წლამდე, ვთქვათ, შემდეგ სადღაც 10 წლამდე ასაკში, რომელიც შეიძლება რომ რაღაც ჩაითვალოს, ესეთ სანამ დაიწყება ესეთი ოფიციალური გარდატეხის ასაკი, რასაც უკვე მოზარდობა და თინეიჯერობა ქვია, მანამდე თუ არის რაღაცა აი კრიტიკული პერიოდები, სადაც ყველაზე მეტად არის საჭირო სიფრთხილე. სიფრთხილე, აი ვთქვათ, ბრიტანელებს და ამერიკელებს მონაცემები მაქვს, მე ახლა ანუ რუსულ ლიტერატურაში არ მინახია მართალი გითხრათ, იქ არის ეს 6-დან 10 წლის ასაკი არის ყველაზე მტკივნეული ბავშვისთვის, როდესაც მას უჩდება ბრალეულობის განცდა მშობლების გაყრის გამო. თუ გაყრას გულისხმობთ, ანუ როდესაც ვთქვათ, მშობლები შორდებიან ერთმანეთს, ისინი საკუთარ თავზე იღებენ ბრალეულობას, იმიტომ რომ ვერ ხსნიან რაშია საქმე, ხო? და საკუთარ თავს ადანაშაულებენ იმაში, რომ მშობლები ვთქვათ, ერთმანეთს გაშორდნენ. უფრო ადრეულ ასაკში, ამბობენ სადღაც 13 წლის ასაკში, ესეთი განცდები არჩნდება, თუმცა ის რო საკუთარ თავში დაურწმუნებელი ხდება ადამიანი და ვთქვათ, რაღაც გადაწყვეტილებების მიღება უჭირს შემდგომ, აი ეს ტენდენციები ეს არის, მაგრამ უფრო აი ამ ასაკში ანუ 6-დან 10 წელი ითვლება ყველაზე ესეთ სარისკოდ. არა და ვთქვათ, ფსიქოანალიტიკოსების თქმით, ხომ, ყველაზე მნიშვნელოვანი ასაკი ბავშვის ჩამოყალიბებს ეს არის წლამდე ასაკი და შემდეგ ის კრიზისები, რასაც იგი გადის, ვთქვათ, 2 წლის ასაკში, 3-4 წლის ასაკში. ამიტომ ცოტა გაურკვეველია, ანუ რომ რა ჯობია. მცირე ასაკი, რა თქმა უნდა, უფრო მეტი რისკის შემცველია თინეიჯერობაც თავისთავად, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ ყველა ასაკი შესაბამისად ავხსნათ, თუ შორდებით ერთმანეთს, რატო შორდებით ერთმანეთს და ბავშვი დავიცვათ, იმიტომ რომ ბავშვი ჭირდება ორივე მშობელი, შესაბამისად აი ეს კონფლიქტური სიტუაცია მშობლებს შორის უფრო მეტად აზიანებს ბავშვს, ვიდრე მათი ერთად ცხოვრება ან არ ცხოვრება. ეთა ცხოვრება, რა თქმა უნდა, უკეთესია, მაგრამ ახლა თუ ვერ უმკლავდებით ჩვენ კონფლიქტებს, მაშინ გარედან ჯობია ისე მოვა. მაშინ ჯობია უფრო როდესაც ცალსაკენი მშობლები უბრალოდ ხედავდნენ არა კონფლიქტურ მშვიდ მეგობრულ გარემოში და ბავშვმა იცოდეს, როდის მოვა мама, სად მიდიან, გაერთოს ერთად და ასე შემდეგ. ანუ ერთიც მშვიდი იყოს და მეორეც მშვიდი და ერთმანეთს ეხმარებოდნენ ბავშვის აღზრდაში და არა, ვთქვათ, ხლეჩდნენ ბავშვს. კიდე ერთი მხარე, კიდე მეორე. ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ მეც საუბარს ვეღარ ვასწრებთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ფსიქოთერაპევტი ნათია კუჭუხიძე. კიდევ ერთხელ მადლობა. მადლობა თქვენ.